ჩები არის გამართლებული. ვერანაირი ჩარჩო და ვერანაირი, ასე ვთქვათ, ტექსტით შეფუთვა ვერ შეცვლის იმას, რაც წარადგინა ქალბატონმა თეატროლოგიანმა. მას რა თქმა უნდა აქვს უმაღლესი განათლება, თუმცა ეს უმაღლესი განათლება არ არის უმაღლესი იურიდიული განათლება. Arts formalurat, da arts arsobriot. Tu formalul nacis mi-i cobit, vercer diplom, știi că nu e nahab, situa iuris, situa samartal, sta se șemdec, sa džarum artuis harischi, da, am gahrita gebul diplom, iarnișna, sumaglesi iurdiul ganatlebas.